კარგი მერი, თუ ქულას ავიღებ, მაშინ შოკოლადს მიყიდი. ვერ აიღებ ნასია. გოგოებო, უკვე ერთი სული მაქვს ახალი წელი როდის მოვა, ჩემთვის წარმოვიდგენი მუამას კაბაში და აი ძალიან სასიამოვნოა. გოგოებო, მე უკვე სურვილი ჩავეფიქრე, ტიმურმა მინდა რომ პაივანზე დამპატიჟოს. ნოპა, მოიცადე ერთი წამი, წყვილი არ ხართ? მე მეგონა იყავით. ოფიციალურად არა. ხო, დიანა, ჩვენ უბრალოდ რაღაცნაირად ვართ. ოფიციალურად არ ვართ ერთად. გოგოებო, შეგიძლიათ გაჩუმდეთ, მაგრამ მგონია რომ მეტყვის რომ ერთად ვიყოთ. გოგოებო, ნახეთ რა მაგარი იქნება, ახალი წყვილები, კნოპა და ტიმური, მერი და მაქსი, მე და სმაილი. უი, ნასტია, შენ და აისი რაშვებით. მე და აისი ძალიან კარგად ვართ, უბრალოდ ერთად არ აღნიშნავთ ახალ წელს. ბინგო, 1-0, ნასტია, შენ შოკოლადს მიყიდი. ჯანდაბა, კარგი, გოგოებო, ნუ მაცდენთ. გაგიტანებდები. გოგოებო, ყველაზე ლამაზი გოგოები ვიქნებით ახალი წლის პარტიზე. ხო, ვიღაც ვიღაცეებზე უკეთესი გემოვნება გვაქვს. გოგოებო, მგონი ცოტა წონაში მოვიმატე და ვერ ჩავეტევი კაბაში. და რა პრობლემაა? 2 დღე არ შეჭამო და ჩაულებრივად ჩაეტევი კაბაში. ჯანდაბა, ეს მწუხანეები სულ ამ კაბებზე ლაპარაკობენ. ილაპარაკონ, ჯერ ჩვენი კაბები არ უნახავთ ამათ. გოგოებო, წავიდეთ მაკიაჟი შევისწოროთ. ხო, თორემ ეს მწუხანე გამაღიზიანებელია. მისმინეთ, როდესაც დაგვინახავთ ჩვენ კაბებში, პირი დაგივარდებათ, იმიტომ რომ ძალიან მაგარია. ხო, შოკში იქნებით. როდესაც თქვენ კაფეტერიაში მიირთმევდით, ჩვენ ამ დროს კაბებს ვარჩევდით და ძალიან მაგარია. ყოჩა ღბაყაყებო, ძალიან მაგარია. ხო, ჭამდით, მაგრამ კაბებისთვის მზად ვართ. და თქვენ ფრთხილად იყავით. ჩვენი კაბებითაც დაიშოკებით. ჯანდავა, გოგოებო, ერთი ამათ უყურეთ. შეისუნთქეთ მუცლები. არ შემიძლია გოგოებო, მართლა მოვიმატე. კოსტა თითი ერთში, ეს. კიდევ ერთხელ ერთში, ეს. კოსტა დაფიქრდი კიდევ ერთხელ ერთში, კარგი, ეს. მართალია, ეს თითი ნიშნავს, რომ დიანას უნდა დაველაპარაკო. და პირველი რომ ერთშია დიანას არ დაელაპარაკებოდი, ამას როგორ მიხვდი? დიმა, დიანას რაზე უნდა დაელაპარაკო? შენ საავთისფერი ყავს, მე კარინა, საბოლოოდ მარტო სულები აღარ ვარ, საერთოდ რატო უნდა დაელაპარაკო? გონია როგორც ნომები ისე მოგ და უნდა გავიგო. გამარჯობა ფეხბურთელებო. დიანა, გამარჯობა, კოსტა მე თითი ერთში. დიმა, რა? ბოდი, შეიძლება შენთვის არ არის, შეიძლება დაგელაპარაკო. დიანა, წარმატებები. დიანა, შეიძლება საკე დაგულაპარაკოთ, აქ არ შემიძლია, კოსტაც ხელს გუშლის. დიმა, ხო კარგად ხარ, ამწამს შენი თითი ერთში. კარგი, დიმა, წავიდეთ სასაუბროდ, იმედი მაქვს შენი მეგობარიც მას არ დამაპუტავს. ის ვერაფერს გაიგებს. დიმა, უბრალოდ მალე დაბრუნდი, აქ ვერ დაგელოდები, გოგოები გელოდებია. კარგი, დიმა, ოღონდ ჩქარა მითხარი რა გინდა სმაილმა რომ დაგვინახოს რაღაც არასწორს იფიქრებს და ეგ არ მინდა რომ მოხდეს. დიანა, პირდაპირ მითხარი, ჩემი მართ გზნობები ისევ გაქვს. არა, დიმა, ჩვენ ხომ უბრალოდ მეგობრები ვართ. მაგრამ გუშინის დასაცმელი ხო ჩემთვის იყო. დიმა, ვიცი რასაც გულისხმობ, მაგრამ დამიჯერე, არაფერი არ იყო. სხვა საქმეებიც მაქვს, ძალიან ბედნიერი ვარ შენ და მწვანეს გამო. არა, დიანა, მოიცადე, იტყუები, გინდა რომ საავთისფერი მივატოვო და ისევ ერთად ვიყოთ, უბრალოდ მითხარი. დიმა, დაწკნარდი, კიდევ ერთხელ მიხარია შენ და მწვანეს გამო. ამდენი ხნის მერე ისევ ჩემზე ფიქრობს. დიმა, მესმის. დიანა, ვერ მოიტყუებ. დიმა, ჩემო საყვარელო, აქ მელოდები, რა საყვარელი ხარ? მზად ვარ, წავედით. საავთისფერო რამე ხმა ხوار გაგიგონია? არა, დიმა, რა უნდა გამეგონა, როგორ მიხნის სიყვარულს? ხო, ყვიროდი რომ მიყვარხარ, ხმაც კიდევ უკარგი. რა საყვარელი ხარ? კოსტა, წავიდეთ ხო შენ პირდი დესერტს გიყიდიო. ჩვენ ახალ წელს ისეთი მაგარი წუღლება გვექნება, რომ ერთი წელი არაფერი აღარ მოგვინდება. მე თანახმო ვარ. ბიჭებო, ისეთი მაგარი ტანსაცმელი ვიყიდე, თვალები გადმოგივარდებათ. ჯიჯი, შენთვის რო არ გვექნება. მოკლედ, მუსიკა ძალიან ხმამაღალი იქნება. მეზობლებსაც ძალიან გაუგვირდებათ. ახალი წლისთვის მზად ვარ. ჯიჯი, მაჩვენე რა გაიყიდე, ყველა ბიჭი რო შემოხედოს. პატრიკ, შენი თვალებიც გადმოვარდება, ძალიან ძალიან ლამაზი კაბაა. ბიჭებო, მოვედი და თქვენ დახმარება მჭირდება. როგორი კაბა ჩავიცვა? ასეთი, უფრო დახურული თუ ასეთი? დამეხმარეთ. არ დამწეულებაზე ბევრი უნდა ვიცოდეთ და კარგი დრო გავატაროთ. მოიცადე. ჯული ძალიან ღია კაბაა, საყელო იანე ჯობია. არ დე მიეცინება რომ ღია ჩაიცვას. ჯული, ფიქრობ რომ გრძელი კლასიკური კაბა უნდა ჩაიცვა. ჯანდაბა ლეილა, ძალიან ცუდად გრძნობ თავს მარტოები რომ ვართ. ხო, იანა, მეც არაუშავს ვიმღერებთ და ვიცეკვებთ, გავერთობით მაინც ერთად. ბავშვებო, ძალიან დაბნეული ვარ, რომელი ჩავიცვა ახალი წლისთვის, მოკლე თუ გრძელი? კაბები? კაბებიო? ფარტიზე მიდიან? ხო, გოგოებო, თქვენ საქმეებში ისე ხართ გართული, ვერაფერს ამჩნევთ.
კარგი, გადავწყვეტ და გრძელს ჩავიცვამ კლასიკურს. ახალი წლის ფართი? როდის? როდის არის? ხვალ. კაბები, ლეილა, კაბა არ მაქვს. შეგიძლია შენი რომელიმე კაბა მათხოვო? რა გეთხოვო, ჩემი თავისთვისაც არ მაქვს. ჯანდაბა. ბიჭებო, ხვალისთვის თქვენ გამოეწყობით? გოგო, იმენდაც არ გგიცხოთ. ჯანდაბა, უკვე ყველა გოგონერებს მშლის თავისი შეყვარებულით. გოგოებო, დაქირავება შეიძლება შეყვარებულის, რომელიც მიგიყვანთ, მაგრამ ძალიან ძვირი ღირს. მზად ვართ, რამდენი? ამ ბიჭმა მითხრა $500 იმისთვის, რომ მოვიდეს და მთელი საღამო ჩემთან ერთად გაატაროს და თავი მოაჩვენოს, ვითომ ჩემი შეყვარებულია. 500. გასაგებია, მარტო ხელები ვიქნებით ფართიზე. ჯანდაბა, გოგოებო, იქნებ ბაბუა ჩემო მომიყვანოს. თუ ბაბუა შენი 17 წელს ბიჭს გავს, კი მოგიყვანოს. რაღაცა ეჭვი მეპარება მაგაში. მაგრამ არ მინდა მარტო მოსვლა ფართიზე. ტიმურ, ნუ გეშინია, მიდი და იმოქმედე. პატარა ბავშვით ხო არ უნდა მოხედოთ? ხო, ხო, ვიცი. Smile. ხო, საყვარელო. შეგიძლია ის კოსტუმი ჩაიცვა, მე რომ მიყვარს. გთხოვ. დიან, უკვე ვიყიდი ახალი. Smile, გთხოვ, ის ჩაიცვი, თან ჩემს კაბასაც ძალიან მოუხდება. მიდი რა, გეხვეწები. კარგი. მადლობა, Smile, საუკეთესო ხარ. არავის არ უთხრა იცოდე. კარგი, ტიმო, მიდი. ბავშვო, მიდი, საშიში მხოლოდ თავიდან არის. კარგი, მორჩა, მივდივარ. მოკლედ, გადავწყვიტე, მინდა რომ ამ სკოლაში ყველაზე ლამაზ გოგოს ჩემთან ერთად ურთიერთობაში ყოფნა შევთავაზო. ღმერთო ჩემო, ახალი წელიც არ არის ჯერ. კნოპა, ხომ ხედავ, არ მოგიწია ახალ წლამდედაც და მაგარია. მზად ვარ, ტიმურ. ესეთი მომენტები ძალიან მიყვარს. ვაიმე, იქნებ ბრილიანტის ბეჭედი აჩუქოს. ვისთხოვეს ერთად ყოფნა, იმედია ნასიას არო. არა, კნოპა. ახლა ტიმურიც ურთიერთობაშია. ხო, და ცოტა ბიჭირჩება. კნოპა, მე უკვე ძალიან დიდი ხანია მომწუხარ. იმედია შენს მოგზონვარ. ძალიან. არ მინდა ახალ წლამდე მოვიცადო და მინდა უბრალოდ ახალვე გკითხო. იქნები ჩემი შეყვარებული. კნოპა? კი, ვიქნები. ბოდი შემოსამზადებლად ძალიან ბევრი დრო არ მქონდა და ბრილიანტის ბეჭედი არ მაქვს, მაგრამ აი ეს აღეჭირე ზინა გამომართვი. რა საყვარელია. ახლა უნდა აკოცოთ. დიანა, აქ არა. აკოცეთ. აკოცეთ. ჩემი ბავშვი ბავშვი აღარა, ხო, უკვე დიდი ბიჭია. მასწავლებელო მაიკ, რაღაც ვერ გავიგე, მე ამ სკოლის ჟურნალისტი ვარ და ბოლოს უნდა ვიგებდე, რომ ხვალ სკოლაში ფართი ეწყობა ახალი წლის. ხო, წინასწარ რატომ არ გაგვაფრთხილეთ? ახლა ცუდ მდგომარეობაში ვართ, კაბებიც კი არ გვაქვს ფართისთვის. გოგოებო, გამარჯობა, ჩემთან რა პრობლემა გაქვთ? სკოლის განცხადება არ წაიკითხეთ? მე წავიკითხე. მეც მასწავლებელო მაიკ, მაგრამ იცით რა, არაფერი არ ეწერა, რომ გამოწყობილები უნდა მოვსულიყავით. ხო, ახლა რა გავაკეთოთ? კაბები არ გვაქვს. გოგოებო, ამაზე კაბების გარეშე წოვლება არ არსებობს. ხო, ყველა კარგად უნდა გამოიყურებოდეს. არა, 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 მასწავლებელო მაიკ, ეგრე არ გამოვა. ხო, რანაირად შეიძლება, რომ მე ფართიზე არ წავიდე? თქვენი ბრალია, რომ არ გაგვაფრთხილეთ წინასწარ კაბებზე. გოგოებო, მე ყველას ვუთხარი, უბრალოდ თქვენ გაკვეთილზე არიყავით. მაგრამ მასწავლებელო მაიკ, ძალიან გვინდა ამ ფართიზე წასვლა. დაფიქრდით, გთხოვთ? კარგი, გოგოებო, გაკვეთილები დამთავრდა. ვინ წამოვა ჩემთან ერთად? დიანა, Smile-იც მოდის ჩვენთან? თუ ეგრეა, მაშინ მე არ წამოვალ. გოგოებო, ჩემი საყვარელი Smile-ი დღეს არ შემოგვიერთდება. დედამისთან ერთად მიდის სადღაც. ამიტომ ვინ მოდის ჩემთან ერთად? არანაირი Smile-ი, მაშინ წამოვალთ. გამარჯობა, ჩელიდერებო, შემოდით. გამარჯობა, გოგონებო. მასწავლებელო მაიკ, აქ რამ მოგიყვანათ ამ ოთახში? ხო, თან ამასთან ერთად. დიანა, გოგოებს კაბა არ აქვთ ხოლმე წოვლებისთვის. საყიდლად აღარ ქონდა დრო. და ამას ჩვენ რატომ გვეუბნებით? ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჰა? გოგოებო, კარგი, ახალი წლის ხასიათი არ მოკლათ, გოგოებს უნდა დაეხმაროთ. დიანა, ვიცი რომ ძალიან ბევრი კაბა გაქვს. ამ საღამოს თქვენ სახლში მოვდივართ, ხო რომ ჩავიცვათ? რა? მასწავლებელო მაიკ, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეს რამე ხუმრობაა? ახალი წლის ხუმრობა გამორიცხულია. მე ამათ არ ჩავაცმევ ჩემ კაბებს თან ჩემ სახლში. ძალიან დიდი ბოდიში. არა, მასწავლებელო მაიკ. იანო, გოგოებს კაბები მიეცი და ქიმიაში ყველაზე მაღალ ქულას დაგიწერ. მართლა? უმაღლეს ქულას ქიმიაში? უკან არ წაიღებთ ხო ამ სიტყვებს? არანაირი მეორე შანსი. კარგი, მასწავლებელო მაიკ, გოგოებო, დღეს ჩემთან მოდიხართ, მე აგირჩევთ თქვენ კაბებს. დიანა. Yes. კარგი, შევთანხმდით. გოგოებო, რა იყოთ? მჭირდება ეს ქულა. კარგი, წავედით. ხო, წავედით. გავერთობით.
კარგი გოგოებო, იცოდეთ, აგირჩევთ კაბებს და შემდეგ წახვალთ აქედან. ხო, მაგრამ გვიანია. შეგვიძლია ცოტა ხანი დავისვენოთ და მე რევარჩიოთ კაბები. მოდით გოგოებო, კაბებს გამოგიტანთ. შეგიძლიათ მაგამდე აქ დასხდეთ. სამზარეულო. კაბებს ვერ ავარჩევთ, როცა მშივრები ვართ. გოგოებო, აქ კაბების ასარჩევად მოხვედით თუ საჭმელად ვერ გავიგე. გთხოვთ. ღმერთო ჩემო, კარგი. გასაგებია. დიანა, მე მინდა რამე ბრჭყვიალა, ბოლბო ახალი წელია. ხო და მე მინდა რომ პრინცესად გრძნობდე თავს რაღაც დიდი კაბა. გოგოებო, იმას ჩაიცვამთ, რასაც მოგცემთ, თორემ კაბების გარეშე დარჩებით. აჰა, გამომართვით ბანანები. მადლობა. გოგოებო, იმედია კაბებს რომ მივცემთ მართლა წავლენ აქედან. აბა, სად არის ჩვენი კაბები? ერთი წუთი დაიცადეთ. ეს მაღაზია კი არ არის. დაიცადეთ. იანა, შემოგხვედე ნებისმიერ სიტუაციიდან პოულობთ გამოსავალს. ხო, თან კაბები, უფასოდ. გოგოებო, ხო ძალიან მაგარი ფარტი გვექნება. კარგი, ახლა უნდა ავარჩიოთ კაბები აი იმ ვარსკვლავებისთვის, ხვევით რომ შეხედან. კარგი, რომელი კაბა მივცეთ? ყველაზე უშნო დიანა. დიანას უშნო კაბები არ აქვს. აა, აბა ყველაზე მოდური? კარგი, რაღაც ვარიანტები მაქვს. შავ კაბებს მივცემ, ისედაც არ სჭირდება სხვა არაფერი. უზრდელი ბავშვები არიან. ხო, მართალია დიანა, შავი კაბა. ხო, ისეთივე შავი კაბა, როგორი შავი პიროვნებებიც არიან. მორჩა გადაწყვეტლება მივიღეთ. ახლა ჩავუტანოთ კაბები, წამომყევით. აბა, სად არის ჩვენი კაბები? რამდენი ხანი უნდა გელო? ვაუ! კარგი გოგოებო, გაჩერდით, ახლა თქვენ კაბებს მოგცემთ, ამათ არ შეხედოთ. ეს ჩვენი კაბებია. არა დიანა, მგონი დაგავიწყდა, მასწავლებელი მაიკი შეკპირდა უმაღლეს ნიშანს, ამიტომ ჩვენ აღირჩევთ ჩვენით. ეს როგორ მომწონს? არა, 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 გოგოებო, ეს ჩვენი კაბებია. თქვენ სხვა კაბებს მოგცემთ, შავ კაბებს. არა დიანა, ჩვენ არ ჩავიცვამთ შავ კაბებს. კი, ჩავიცვამთ, მაგრამ მე მასწავლებელ მაიკთან შენ გეკნება სასაუბრო. დიანა, ახლა რა უნდა ქნა? კარგით გოგოებო, სხვა ვარიანტებიც მაქვს თქვენთვის. და იჩქარე დიანა. კარგით, აი აქ არის ორი კავა. სხვა არ მაქვს არაფერი. აი ჭიეთ და წადით აქედან. იმედი მაქვს ჩაგეტევათ. არ ვიცი, თუნდა გავისინჯოთ და ვნახოთ. დიანა, შეიძლება გავისინჯოთ? ჯანდავა, მიდიან თუ არა? ხო, მეგონა მარტო ჩვენ ვიქნებოდით. მოიცადეთ გოგოებო, მოთმინება აიღებენ და წავლენ. შეგიძლიათ საპირფარეშოში გაისინჯოთ? უი დიანა, დამავიწყდა, მე დღეს ლეილასთან ვრჩები. აუ, მე დამავიწყდა გასაღები და სახლში არავინაა. ამიტომ აქ ვრჩებით. რა? იცით რა გოგოებო, ვიცი რომ ბევრის მკადრებელი ხართ, მაგრამ ეს ზედმეტია. შეგვიძლია მასწავლებელ მაიკს დავურეკოთ და ვუთხრათ რომ სახლიდან გვაგდებ? ხო, შუაღამით. აჰ, ჩაიცვით ესენი და დაიძინეთ დროზე. რა საყვარელი ხარ. ხო, კარგი გოგო. ძილინებისა გოგოებო. დიანა, რა? რა? დაიძინებენ და ხვალდილით წავლენ თავიანთ კაბებიანად. ერთი ამ კაბებს შეხედე რა, ყველაზე ცუდები მოგცეს. ხო, ჩვენ ყველაზე ცუდები. იანა, ეს კაბები მოგწონს? არა. გოგოებო, იმედი მაქვს ეს ღამე მშვიდობიანად ჩაილოს და ისინი რამეს არ გააკეთებენ. ხო, ხო, იმედი გვაქვს. კარგი, შევამოწმებ და დავემშვიდობები და დავიძინებთ. აბა, რა ხდება გოგოებო? უნდა დაიძინოთ, ხომ იცით? თორემ ხოლ ფართიზე ჩაგეძინებათ. ხო, ვიძინებთ. ძილინებისა გოგოებო. ძილინებისა, იმედი მაქვს მშვიდობიანი ღამე იქნება. ლეილა, ვერ ვიძინებ. იანა, ვერც მე. იმას ფიქრობ, რასაც მე? ხო, ლეილა. ესე იგი, დაიძინებენ და მე რა ჩვენი მკაბებს მოვიპარავთ, არა? კი, ზუსტად. ლეილა, გონი ჩაეძინათ. ხო, იანა, შევიდეთ. წამო. ეს ძალიან მომწონს. იანა, მოიცადე, მეც ეგ კაბა მომწონს. ლეილა, გამორიცხულია, მე ავიღებ ამას. არა, იანა, ჩემი იქნება. მე ავიღებთ ხო, გეუბნები? არა, მე ავიღებთ ხო. არა, ჩემი კაბა იქნება, მე ჩავიცვამ. მოიცადე, მოიცადე. გოგოებო, ვერ გავიგე, ჩვენი კაბების მოპარვას ცდილობთ? არა, დიანა. აი, ეგ რატომ იფიქრე? ხო, ძალიან ცუდად გამოგუყვანე ახლა. უბრალოდ ვუყურებდით. უბრალოდ ვუყურებდით, არა გოგოებო, ზუსტად ვიცი რომ მათი მოპარვა გინდოდათ. რა? რა?
არა ტყვილი ძილი, ბოდიში რომ შეგაწუხეთ. ვიძინებთ. არა გოგოებო, თქვენ გარეშე გვექნება ტყვილი ძილი. გიძახებთ ტაქს. ყოჩა დიანა. აა დიანა, ეგრე არა? კარგი ხვალ მაგარი ფართი გექნება. ბავშვებო, ზოგჯერ ასე ხდება, მაგრამ არა უშავს. ახლა ამას ტაქს გამოუძახებ და გავუშვებ სახლში და დავიძინებ, რადგან ხვალ დიდი დღეა. ძალიან დიდი. კარგი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაჭერეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ. კარგად. ალიო, გამარჯობა. ტაქსის გამოძახება მინდა. ქუჩაზე.